ქართული კალიგრაფიის პირველი საერთაშორისო ფესტივალის შესახებ, რომელიც რამდენიმე დღეში გაიმართება. პროექტის დამფუძნებელია ნიდერლანდების სამეფოში ქართული კულტურის ცენტრის დამფუძნებელი თიკა სვანიძე-ვენგო და თემაზე სასაუბროდ შემოგვიერთდა საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის უნივერსიტეტის ვიცე-რექტორი, პროფესორი, ქართული კალიგრაფიის საერთაშორისო ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი, გულანის რედაქტორი ქალბატონი ბელასარია და პირველი ქართული საერთაშორისო დიასპორული თეატრის დაბრუნება ტექნიკური რეჟისორი, ბოდნი დიასპორების ალიანსის წარმომადგენელი ცხინვალის რეგიონში მაკა მედუდაშვილი, დილომშვიდობისა ქალბატონებო. მადლობა სტუმრობისათვის და როგორც ასეამოვნო თემა ქართული კალიგრაფია, რომელიც ასე გვიყვარს, უნიკალურია. ჩვენ ერთხელ გვისაუბრეთ კალიგრაფიები ყოლია და ვფიქრობ დროული იყო და თიკას მადლობა ამისთვის, რომ საერთაშორისო ფესტივალი დაფუძნებული იყო. სამწად ისი როგორია, ძალიან მალე როდის სად გაიმართება და გითხარით როგორ გაჩნდა ეს იდეა, ალბათ თიკა გაგიზიარებდათ ამას. დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი შესაძლებლობისთვის, რომ შეგვიძლია თქვენს ერთგულ მაყურებლებს ვესაუბროთ. მინდა თქვენს მაყურებლებს ბოდიში მოვუხადო იმისთვის, რომ დღეს მათ პირადად თიკა არ ესაუბრება, ეს არის ობიექტური მიზეზებით შექმნილი გარემოება. იცოდეთ, ჩემო ძვირფასებო, რომ თიკასთვის თითოეული თქვენგანი ძვირფასია და ყველაფერს, რასაც ის აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენ ერთიანი ეროვნული შეგრძნება, ჩვენი იდენტობა კარგად გქონდეს გააზრებული და რაც მთავარია შევძლოთ იმის დაცვა, რასაც ქართველი და ქართველობა ჰქვია. თიკა არაჩვეულებრივად საინტერესო ადამიანია, იცით თქვენ მოგეხსენებათ ეს და ფესტივალის იდეაც, რა თქმა უნდა, არ გაჩენილა გუშინ და გუშინ წინ. უკვე მრავალი წელია თიკა საქართველოში თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ ატარებს გამოფენებს, შეხვედრებს, ვორქშოპებს, ევროპული დიდი უნივერსიტეტებიც კი ჩაბმულნი არიან ამ არაჩვეულებრივ საქმიანობაში და აი როგორც ნაყოფი ამ საქმიანობისა, მრავალწლიანი საქმიანობისა შეიქმნა ქართული კალიგრაფიის პირველი საერთაშორისო ასოციაცია, ესეთი ამბიციური და ძალიან მნიშვნელოვანი ასოციაცია თავისი მიზნებით და აი ამ ასოციაციის მიერ გადაწყდა ჩატარებულიყო ქართული კალიგრაფიის პირველი საერთაშორისო ფესტივალი სახელად გულანი, ასეთი ლამაზი სახელით. აი საინტერესო არის. ფესტივალი მოიცავს მრავალ აქტივობას, ეს არის ბუფერულ ზონაში, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები მოსწავლეების, ბავშვების, ასევე თბილისელი ბავშვების, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩვენთან ჩართული მოსწავლეების ნამუშევრების, კალიგრაფიული ნამუშევრების გამოფენას, ეს იქნება სრული ფეიერვერკი, იმიტომ რომ ამ კალიგრაფიულ გამოფენაზე ქართული ანბანი, ქართული ასოების მოხაზულობა სრულიად განსხვავებული, ორიგინალური და თითოეული შემსრულებლისთვის დამახასიათებელი ნიუანსებით იქნება გადმოცემული. კალიგრაფია ხელოვნება ასევე. ეს არის მონასმების ხელოვნება, შეიძლება ასე ვთქვათ და აი ამ მონასმების ხელოვნებაში ერთმანეთს გაჯიბრებული ადამიანების არაჩვეულებრივი გამოფენა გაიმართება, გამოფენა კონკურსი, ჩვენ გვეყოლება გრან-პრის მფლობელი, გვეყოლება განსაკუთრებული დამსახურებებისთვის გამორჩეული პიროვნება, რომელსაც ასევე დააჯილდოვებს ფესტივალი გულანი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ფესტივალი აიღებს თავის სტარტს და ყოველწლიურად ჩატარდება საქართველოში. მნიშვნელოვანია ის, რომ ფესტივალში მონაწილეობენ თურქეთელი ქართველები, მონაწილეობენ ქართველები ჰერეთიდან, მონაწილეობენ ფერეიდნელი ქართველები, მონაწილეობენ არა ქართულ კალიგრაფიაში გავარჯიშებული, მაგრამ საკუთარ კალიგრაფიაში დახელოვნებული იაპონელები. აი ყველას ვურჩევ მობრძანდით 18-ში სასტუმრო მერიოტში, 14-ში მაპატიეთ 18 საათზე სასტუმრო მერიოტში გახსნა იქნება ფესტივალზე იქნება საკონკურსო დაჯილდოებები, იქნება სხვადასხვა საფესტივალო აქტივობები და რა თქმა უნდა იქნება ფესტივალის ძირითადი მოვლენა, ეს გახლავთ თიკა სვანიძე-ვენგოს რიგით მეორე წიგნის გულანის პრეზენტაცია. გულანის, რომლის რედაქტორი
რიც გახლავთ მე და ჩემთვის ძალიან ძვირფასია ის წლები, რომელიც თიკასთან ურთიერთობაში აი ამ ორი არაჩვეულებრივი წიგნის შექმნას დასჭირდა ამან როგორც პიროვნება გამზარდა, როგორც რედაქტორი გამზარდა და მივიღეთ არაჩვეულებრივი შედეგი გულანის, აი სულ ერთი წუთით და გადავიდეთ უკვე სპექტაკლზე, რომელიც 21 ივლისს გაიმართა. გულანის მიზანდასახულება რა გახლავთ, ნახეთ, ეს არის ქართული კალიგრაფიული შედევრებით გაფორმებული მცირე ტექსტების კრებული. იცით რომ დიდი ტექსტების ეპოქა დასრულდა სამწუხაროდ, ადამიანები ორიენტირებულები არიან მცირე ტექსტების, მათ შეიძლება მოკლე ტექსტებზე, მოკლე ნიშნავს ლაკონურს, მოკლე ნიშნავს დატვირთულს დიადი აზრით. ეს არის წიგნი, რომელიც დაბეჭდვამდე გახდა ბესტსელერი. 100,000-ობით ხელმომწერი და გამომწერი ყავდა ამ ფრაზებს, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ ამ ფრაზების შეკვრა და წიგნად გამოცემა. ხოლო იდეა რომ ეს არა მხოლოდ ამ აზრების ნაკრები ყოფილიყო, არამედ აი დიდ ეროვნულ საქმეს დაკავშირებოდა კალიგრაფიის პოპულარიზაციას, რა თქმა უნდა, ქალბატონ თიკას ეკუთვნის და ეს კიდევ ერთი მცდელობა სწორედ ამ ნიშის ქვეშ გაერთიანდეს მთელი საქართველოში მცხოვრებიც და საქართველოს ფარგლებს გარეთ მყოფიც. ასე ვისაუბროთ თეატრზე, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ რომ წარმოადგენელი ბრძანდება და 21 ივლისს კალიგრაფიული ნამუშევრების გამოფენის აშენება გაერთიანებულია ეს ორგანიზება და რუსთაველის თეატრში 19 საათზე გაიმართება სპექტაკლი მიდი შეცვალე სამყარო. ვითხარით ამ პრემიერაზეც, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ამ თეატრის არსებობა და აი უკვე ახალი სპექტაკლით წარდგება. თქვენთვის პირადად კარგად არის ცნობილი დიასპორული, ქართული დიასპორული თეატრი დაბრუნება, რომლის ასევე დამფუძნებელიც გახლავთ ქალბატონი თიკა სვანიძე ვენკო და წელს უკვე ჩვენ წარმოვადგენთ რიგით მესამე სპექტაკლს. გახსოვთ თქვენ ძალიან კარგად ჩარჩა ჰელადოსმა. დიახ, ჰელადოსმა როგორი გამოხმაურება პოვა და წელს უკვე რითია მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მოვიწვიეთ საბერძნეთიდან ქართველი ემიგრანტი, ჩვენი თანამემამულე ბატონი მალხაზ რაზმაძე, მისი ფსევდონიმი, თეატრალური ფსევდონიმით მიშა რატიანი, რომელმაც საკუთარი პიესა წარმოგვიდგინა. მიდი შეცვალე სამყარო და სწორედ ეს სახელწოდებაც თიკას პირველი წიგნიდან ინსპირაცია აი სწორედ იქიდან მიიღო. და საინტერესო ის არის, რომ ეს არის დიასპორული თეატრი, რომელშიც გაერთიანებულია, მოწვეულია, უკვე ჩამოვიდნენ ევროპიდან ჩვენი ახალგაზრდები, ქართველები, მიმდინარეობს უკვე რეპეტიციები 161 სკოლაში, რისთვისაც უღრმესი მადლობა ამ სკოლის ხელმძღვანელობას, რომელთაც უსასყიდლოდ დაგვითმეს სარეპეტიციოდ ეს ვრცელი დარბაზი. ჩვენ საინტერესო ის არის, რომ წელს ასევე ჰერეთიდან მსახიობები გვეყოლება მოსწავლეები, ასევე ფერეიდნიდან უკვე და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ასევე შემოგვიერთდება ინდონეზიიდან ერთი მსახიობიც. ანუ აზიაც უკვე ჩვენს გვერდით არის. ამერიკიდან, ევროპიდან, ასევე ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ქართველებზე არის საუბარი? აბსოლუტურად. ნუ ინდონეზიიდან არ არის, არა ქართველია, დიახ, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი გამოთქვა, რომელსაც სურს, რომ ქართულად რამდენიმე ფრაზა წარმოთქვას და შეასრულოს, მიიღოს მონაწილეობა ჩვენ სპექტაკლში. ასევე ოკუპირებული ტერიტორიებიდან, როგორც ცხინვალის, ასევე აფხაზეთის და საერთოდ სრულიად საქართველოს მოიცავს. და მინდა აღვნიშნო, რომ აი ამ დიდ გრანდიოზული პროექტის განხორციელებაში ჩვენ გვერდით დგას კულტურის სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო, მერია, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი და ასევე აფხაზეთის დევნილთა და იძულებით გადაადგილებულთა მინისტრს ბატონ დავით ფაცაციას და ჩემთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩემი რეგიონის, ჩემი ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს უღრმესი მადლობა ბატონ თამაზ ბესტაევს, რომელიც უკვე მეორე წელია ასე აქტიურად დაგვიდგა გვერდით და ყველანაირად გვიწყობს ხელს. დიახ, ასევე რუსთაველისიაცაც ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, პირახლა ბოლოს ყველაზე მნიშვნელოვანი. დიახ, უბრალოდ რუსთაველის სცენაზე ფეხის დადგმაც კი ჩვენთვის ყველა თითოეული ადამიანისთვის საოცნებო და უცბად აი ასე
ამდენი ბავშვი თავს მოიყრის რუსთაველის სცენაზე, სადაც ჩვენი დიადი ოცნება და დიადი კორიფეები იდგნენ და ჩვენთვის ეს უდიდესი პატივია და ამის გამო უღრმესი მადლობა, რა თქმა უნდა, რუსთაველის თეატრის ხელმძღვანელობას, ადმინისტრაციას. განჩენს იხილავთ უკვე მარიოჩი და რუსთაველის თეატრი. 21 ივლისს ჯერ და შემდეგ 21 ივლისს გეპატიჟებით. დიდი მადლობა თქვენ და მადლობა ასევე თინათინ სვანიძე ვენკოს, რომელიც ესეთ საინტერესო პროექტებს უძღვება და აერთიანებს საზღვარგარეთ გარეთ მცხოვრებ ქართველებს, ქართველ ემიგრანტებს. დიდი მადლობა მას. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის უნივერსიტეტის ვიცე-რექტორი, პროფესორი, ქართული კალიგრაფიის საერთაშორისო ასოციაციის პრეზიდენტი, გულანის რედაქტორი ბელასარია და პირველი ქართული საერთაშორისო დიასპორული თეატრის დაბრუნება ტექნიკური რეჟისორი, ფონდი დიასპორების ალიანსის წარმომადგენელი ცხინვალის რეგიონში მაკა მიდოდაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები.